მეხუთე დღეა დევნილები შიმშილობენ. არავინ დევნილთა სამინისტრო კი ქვია, მაგრამ არავინ არ დაინტერესებულა დევნილების ბედით. მანამდე ვაპირებ შიმშილობის გაგრძელებას, სანამდე არ დადებით პასუხს არ გეტყვია. არ იქნება დადებითი პასუხი აქედან გადავინაცვლებთ პარლამენტთან, სადაც საჭირო არის. არ მოვეშვებით ამთავრობა, სანამდე არ მოხედავენ მანამდე. დუალურ განცხადებებს არც უბელიანი და არც სხვა ჩინონიკები სამწუხაროდ არ კითხულობენ. ჩვენ არ გვაქვს გარანტია, რომ ისინი წაიკითხავენ კოლექტიურ განცხადებას, რა თქმა უნდა, თუმცა კოლექტიურ განცხადება არის უფრო სერიოზული ბერკეტი, როგორც ევროკომისიისთვის, ასევე გაეროსთვის. ანუ ვაიძულებთ ყველა პარლამენტს, ყველა ნაციონალურ პარლამენტს, ყველა ნაციონალ საკრებულოს წევრს, როგორც იგულისხმებს, ასევე სუბელინს, რომ წაიკითხონ ეს დოკუმენტი და პასუხი გასცენ გაეროს, თუ რატომ ჩაყარეს ეს ხალხი ამ დღეში. ნამდვილად ვაიძულებთ, რომ ნახოთ შედეგები რა მოყვება ამ ყოველთვის. ჩვენ მეყავს 54 განაცხადი. ორ შაბათსაც ვიოდები სამჯერ ამაზე მეც. არ ვიცი დაახლოებით რამდენი განაცხადი მოგროვდება საბოლოო ჯამში, ნუ ვიცი ამეტაპზე რომ 100 განაცხადზე მეტი იქნება. თქვენ თავაზობთ ამ ხალხს სრულად რეაბილიტირებულ ფართებს საქართველოს სხვადასხვა რაიონში. ეს ფართები მათ გადაეცემათ პირად სამეთვეებში. ეს ისე შეიძლება იქნას, რომ მაქსიმუმ ყველა ის. ხო, ჩავამოწმე. აი, ამ გადაგაცემ.